ორკვირაზე მეტი რჩებით ერთად სამ თამაშს თამაშობ და ალბათ ყველა ფეხბურთელს მიეცემა თამაშის საშუალება და კაია ის რომ წვრთნელი შეარჩევს სამომავლოდ გუნდს. Ну, раз შეეხება მეტოქეებს, ძალიან კაი მეტოქეები ხვავს. Мартла злиери накребеби Европаში და кай იქნება თუ ეცდებით რომ თავი გამოიჩინოთ ესეთ შეხვედრებში. Амიტომ максимуმი უნდა გამოიღოთ ამ შეკრებიდან თვითონ. Имиტომ რომ ძალიან кай თაობა მოდის და ამ თაობით შეიძლება кай შედეგების მიღწევა, амიტომ აი ესეთ თამაშებიდან უნდა თვითონ დაანახონ ახალგაზრდებმა თავიანთი თავი და ნახოთ აი როგორ გამოიჩენთ ჩვენ თვითონ თავს.